შემოძნებოდა დებო ჩემო საყვარელო ხალხო მოგესალმებით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღეს აქ შეკრებისათვის მე დღეს თქვენთან შეხვედრა გერგეთიდან დავითხე სტეპანწმინდასა და ფათანაურშიც ვიღავი ივლისში 14 ივლისს შავსვეს უმრებით ვაჟაობას დავეცრებით ქარგაში ვატირებ დასვას დუშელებსა და თიანეთელებსაც ვეძებები ყველგან მივალ ყველა გასაჭირს გავიზიარებ ამას პირდებით ვიესალმები სულიად საქართველოს ვიესალმები ცხეთა თიანეთს ყაზბეგს დუშეთს თიანეთს ჩვენს მოუშიშებელ კივილს ახალ გორს დღეს აქ ცხეთაში ამ უძველეს ქართულ მიწაზე შევიგრიბეთ რათა მხარდაჭერა გამოუცხადოთ ერთმანეთს თისა და ბარის ხალხი აქ საერთო გასაჭირმა შეგვყარა თუ დროზე არ უპატრონებთ და თუ დროზე არ მივხედეთ ჩვენი სამშობლო შეიძლება ხელიდან გამოგვეცალოს საქართველოს გარდა კი ჩვენ სხვა სამშობლო არ გაგვაჩნია საქართველოა ჩვენი სამშობლო საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოს გაუმარ! ჯო! საქართველოა ჩვენი სამშობლო. საქართველოა ჩემი სამშობლო და მის სიყვარულს ვერავინ ამიგდალავს. მე აქ ვიცხოვრებ და ჩემი ხალხის სიყვარულში დავიხარჯები. მე მინდა ჩემს ხალხს ვემსახურო. გაჭირებული ყოფა შეუსუბუქო. და ამისთვის ყველაფერს გავიგე. სიცოცხლის ფასადაც რომ დაანიჭდეს. საქართველოს გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! გაუმარ! ჯო! ამიწაზე დგომა უდიდეს პასუხისმგებლობას მაკისრებს. აქ თავდადებით და თავგანწირვით ვერავის გააკვირვებ. აქნა თქვამ თითოეულ სიტყვას განსაკუთრებული ძალა აქვს, რადგან არსად ისე არ იგრძნობა ჩვენი ისტორია, ჩვენი წინაპრების სულის გამოძახილი, როგორც აქ ამ უძველეს ქალაქში, ცხეთაში. სწორედ აქ ამ ადგილას არმაზის ფის ძირას, პრისა და არაგვის შესართავთან დააფუძნა ფარნავაზმა ქართული სახელმწიფო. აქი დაგაგა წმინდა ნინო ქრისტიანობა და აქვე არმაში გერბები დაამსხვრია. აქ ამ ქალაქში 326 წელს მეფე მირიანმა ქრისტიანობა მიიღო და შემდეგ იგი სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა. სწორედ მაშინ გადაწყდა საქართველოს მომავალი განვითარების ბედი. სწორედ მაშინ ჩაეყარა საფუძველი ჩვენი ქვეყნის არჩევანს გამხდარიყო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი. მრავალი ისტორიული ქარტეხილის მიუხედავად, მრავალი განსაცდელის მიუხედავად, საქართველო დღესაც ამ არჩევნის ერთგული რჩება. დღეს ჩვენ აქ ჩვენი ქვეყნის ისტორიის, კულტურისა და სულიერების შუაგულში დგავართ. ჯვარი და სვეტი ცხოველი, ეს ორი ტაძარი ჩვენი ისტორიის არა დასაწყის, არამედ უწყვეტობას აღნიშნავს, რადგან ეს ტაძრები თარიღ ადგილზე არ აღშენებულა. ეს ტაძრები ძველი წარმართული სალოცავების ადგილზე და მათ მაგივრად აიგო. ჩვენ მართლაც თვანუწვნელი ისტორია გვაქვს და ეს ისტორია რაც არ უნდა ხშირად გაიმეორონ 2003 წელს ნამდვილად არ დაწყებულა.
რამდენი ხალხია უგან ხედავთ თქვენს უკან რამდენი ხალხია თვალი არ წდება ძალიან ბევრი ვართ ქართველებო აი მართობაშია ჩვენი ძალა აი ეს ერთა დადგეთ და გამარჯობა წინ არაფერი არ დაუდგება ხეთა მთიანეთი ჩვენი სამშობლო ციხესიმაგრე ცეული კარიბჭეა შავი ხევსურეთი ხიულეთი გუდამაყარი სნისხევი ყაზბეგი დუშეთი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრე და ძალა ვაჟკაცი მოსახლეობით რომელიც ყოველთვის იდგა სამშობლოს სადარაჯოზე ქართველი კაცის ღირსების კულტურისა და ტრადიციების სადარაჯოზე სტუმარმა სიმბოლობას მეგობრობას მადნაფიცობას მოყვასის სიყვარულს თაში განსაკუთრებული ფასი აქვს თამ შექმნა უნიკალური ფოლკლორი გენიალური ხალხური პოეზია სწორედ თაში ალბათ ისე როგორც არსაც სხვაგან ნისლი ფიქრია მთებისა თქვენ და გენახართ დღეს როდესაც ჩვენ გერგეთზე ავედით გერგეთის წინ ყურო ამთა როგორ იყო ჩახლული ნისლებში და როგორ იყო ებჯინებოდა ცას ცა და დედამიწა იყო გაერთიანებული საოცარი სანახაობა ნახეთ დღეს გერგეთიდან ესეთი სანახაობა შეიძლება ძალიან ხშირად არ იყოს საოცრება იყო და ჩვენი გერგეთო ჩვენი ყურო იყო საოცრად ფიქრებში ჩართული როგორც ამას ვაჟა იყოდა შემთხვევით რა თქმა უნდა არც ის არის რა თქმა უნდა არც ის არის შემთხვევითი რომ ესეთ ლამაზ კუთხეში ესეთი ვაშკაცი ხალხი ცხოვრობს და ეს არ არის შემთხვევითი რა თქმა უნდა არც ის არის შემთხვევითი რომ ამ თების წიაღში დაიბადა ჩვენი გენიოსი ვაჟა ფშაველა და ის უნდა იყოს შემთხვევითი და ესე ჩვენი უბედურება რომ სწორედ ვაჟამ სიღარიბეში დალია სული ვაჟამ რომელმაც ალუდა ქეთელაური სტუმარ მასპინძელი და სხვა შედევრები დაუტოვა კაცობრიობას ამბობს რომ კაცისთვის ღირსება ამ თავარი მეტიც რომ ღირსება არა მარტო სიცოცხლეზე სახელზე მეტიც კი არის ნუ იქნები სახელოვანი იყავი ღირსეული თუნდაც შენი მეხოთმე და მეთამახებარი საზოგადოება დაგიკითხვიდე როცა საზოგადოება თუნდაც ეფიკასის ღირსებას დაუპირისპირდება ასეთი საზოგადოება თვითმაყოფილ ჯოგად გადაიქცევა და შესაბამისად კაპიკია მისი ფასი აი ეს თავი საქმელი გითხრა ვაჟა ფშაველამ ამ ღირებულებებს უნდა ეფუძნებოდეს ქართული სახელმწიფო და ჩვენ სწორედ ასეთ ქვეყანას ავაშენებთ უღირსობას ღირსებას დაუპირისპირებთ ამ ქვეყანაში მცხოვრები თვითოული ადამიანის თვითოული მოქალაქის ღირსებას დავითავ პირდებით აი ამ ღირებულებების კულტურისა და ტრადიციის ხალხს დაუპირისპირდა ეს ხელისუფლება და მისი დამარცხება მოინდომა მაგრამ ამ ბრძოლაში თავად მარცხდება მე პირდაპირობა მიყვარს არ ვამბობ რომ ჩვენს ხელისუფლებაში ყველა უწესო ან ყველა ურიგო ადამიანია მაგრამ არც ფაქტების შელამაზება ჩვევია ყველამ ვიცით რომ უწესრიგობა არც მანამდე გვაგდა მაგრამ ამ ხელისუფლებამ მას სისტემური სახე მისცა ამასთან შეგუება დანაშაულია უკვე ჩვენ ბოლოს მოუგებთ უწესრიგობას ჩვენს ქვეყანაში ამის გარეშე ქართული ოცნება არ ასრულდება თავისუფლებას კი მხოლოდ სამართლიანი კანონებისა და წესრიგის წარმიადგენზე შეუძლია არსებობა. უწესრიგობასა და ქაოსში თავისუფლებას უბრალოდ არ დაეძგომება. მე თქვენ გვიდებით რომ ქართული ოცნება მოიპოვებს და დაამკვიდრებს სამართლიანობას. წესრიგს, თავისუფლებას, ჩვენ თავისუფლებას გაუმარჯოს. ჩვენ თავისუფლებას გაუმარჯოს. ჩვენ ისეთ ქვეყანაზე ვოცნებობთ, სადაც საკუთარი წარსულის მიჩქმალვას კი არ ცდილობენ, არამედ პატივს მიაგებენ წინაპართა ღვაწლს. ჩვენ ისეთ ქვეყანაზე ვოცნებობთ, სადაც ადამიანის ღირსებას პატივს სცემენ, სადაც ნიჭი და შრომა დაფასებული იქნება ამ ხელისუფლებას, ეს ქვეყანა რომ ყარებოდა, ამ მადლიან ხარეს სიმშილის პირას არ მიიყვანდა, სიდუხჭირეში არ ამოხდიდა სულს. ასეთ გულღია და სიცოცხლის მოყარე ხალხს
მომავლის იმეს არ მოუსპობდა, არ გამტარებდა და მის სხვა ქვეყნად და სხვა ხალხად გადაქცევას არ განიზრახავდა. როგორ შეიძლება მოგინდეს, რომ ცეთა, შავი, ხევსურეთი, თიულეთი, გუდამაყარი, ქსნისხევი, ყაზბეგი, დუშეთი რამე სხვას დაამსგავსო? მე და ვერ შეძლებენ, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორი, გააზრებული, თანმიმდევრული პოლიტიკით ჩვენი ქვეყანა თავს დააღწევს გაჭირვებას და ჩვენ ვეღარავინ ვეღარ შეძლებს უკან დაქციოს და შეაჩეროს საქართველოს სვლა დემოკრატიისაკენ, თანამედროვე სამყაროსაკენ. დღეს აქ ერთმანეთს სიტყვა მივცეთ, რომ ერთად ვიბრძოლებთ ჩვენი სამშობლოსათვის, ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი უფლებებისათვის, ჩვენი ოჯახებისათვის, ჩვენი მომავლისათვის. დღეს ჩვენ ყველანი თანამებრძოლები ვართ. ჩვენ გამარჯვებას გაუმარ ჯოს, ჩვენ სამშობლოს გაუმარ ჯოს. მე ახლა თქვენთან ერთად სიმართლეს მინდა გავუსვათ თვალი. სიმართლე კი არის ჩვენი ხალხის სიღარიბე და გაჭირვება. უამრავი უდანაშაულო პატიმარი და რაც ყველაზეა და ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ დღეს გაგვაჩნია ოკუპირებული ტერიტორიები. დარწმუნებული ვარ, დღეს აქ ჩვენ შორის წეროვანის ახალი მოსახლეებიც დგანან. ახალი იმიტომ, რომ ბედის უკუღმართობით საკუთარი სოფლებიდან აიყარნენ და თავისსავე სამშობლოში დევნილებად იქცნენ. მთელ საქართველოში ყველაზე მებრძოლმა და შეუპოვარმა ხალხმა წარმოუდგენელ გასაცეს, წარმოუდგენელ კივილს, წარმოუდგენელ გაჭირვებას გაუძლო. უახლოესი ადამიანები ომში დაკარგა. მათ წინაშე მინდა ქედი მოვიხარო. მინდა მიმართო ამ ადამიანებს საკუთარ სახლებში დაბრუნებამდე ჩვენ ყველა პირობა შეგიქმნით, რათა სასწრაფოდ გაიმართოთ წელში. თქვენ ნორმალური ცხოვრების შესაძლებლობა უნდა გქონდეთ. თქვენ აღარ იქნებით ხელისუფლების მოწყალებაზე დამოკიდებული. თქვენ ღირსეული კუთხის ღირსეული შვილები ღირსეულ ცხოვრებას შეძლებთ. მე ამის სიტყვას გაძლევ. დაპირებებს სადილად არ ვიძლევი, იმიტომ რომ სიტყვის ფასი ვიცი. ასე მიცხოვრია და ასე მიცნობე. გაუმარ ჯოს! დღეს ამ აქციით და სხვა მრავალათასიანი აქციებით კარგად გამოჩნდა, როგორი მხარდაჭერა აქვს ქართულოსნებას. სწორედ ამიტომ ხელისუფლება ყველა ღონეს მარობს, რათა დააკნინოს ამ აქციების მნიშვნელობა და გაუბონარ შეურაცხყოფას გვაყენებს. როგორც ჩვენ აქციის ორგანიზატორებს, ისე თქვენ ჩვენს მხარდაჭერებს. სააკაშვილს ისე უნდა წარმოაჩინოს, რომ ჩვენ და ჩვენი მხარდამჭერები სხვა ქვეყნიდან მიმართებით. მეტიც, გამუდმებით იმეორებს, ივანიშვილს მხოლოდ იმიტომ უდგანან გვერდში, რომ ბევრი ფული აქვსო. მე არა მაქვს ასეთი წარმოდგენა საკუთარ ხალხზე. მე არ ვაკადრებ ჩემ ხალხს ასეთ შეურაცხყოფას. მე ვიცი, რომ ჩემი თავი კაპიტალი თქვენი ნდობაა. ჩემი თავი კაპიტალი თქვენი ნდობაა, ჩემი განვლილი ცხოვრება, რომლითაც არასოდეს მიდრაბახია. მე ყოველთვის ვცდილობდი, რამდენადაც შემეძლო, დავხმარებოდი ჩემს სამშობლოს, ჩემს ხალხს. ეს ჩემს მოვალეობად მიმაჩნია და მიმაჩნია დღესაც. მაგრამ დავრწმუნდი, მხოლოდ ასეთი დახმარებით ქვეყნისა და ხალხის მდგომარეობას საგრძნობლად ვერ შევცვლიდი. ჩემი ქვეყნისა და ხალხის გაუსაძლებელ მდგომარეობას, რომ ხედავდი და ამ ხელისუფლების თავგასულობას ბოლო რომ არ უჩანდა, ამან გადამაწყვეტინა პოლიტიკაში მოსვლა. მე ვერ მოვახდენ სასწაულს, მაგრამ ჩემს გუნდთან ერთად, თქვენთან ერთად ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რისი გაკეთებაც შესაძლებელია.
რეალური პოლიტიკა, რეალური ნაბიჯები. აი ეს არის, რასაც კვიდები ჩვენ, რასაც კვიდები ჩვენ და აუცილებლად შევძლებთ კიდეც. ჩვენ ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებას მხოლოდ ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით მივიღებთ. ხალხის დაუკითხავად ჩვენ არცერთ ნაბიჯს არ გადავდგამთ. ამ რამდენიმე თვის წინ გაიხსნა ლარსის საბაჟო. გამშვები პუნქტი. მეზობელ სახელმწიფოსთან მოწესრიგებული ურთიერთობები როგორ შეიძლება კაც არ უხაროდეს ან რამე კონდეს ამის საწინააღმდეგო. მაგრამ როცა შენ ხალხს კვლავ დამცირებულს და დაბიშაებულს ხედავ, როცა ხედავ რომ მისთვის სასიკეთო ამ საქმიდანაც არაფერი გამოვიდა, აუცილებლად გიჩნდება კითხვა. რატომ არცა და არცერთ შემთხვევაში არ ითვალისწინებს ეს ხელისუფლება თავისი ხალხის ინტერესს? განა არ შეიძლებოდა ისეთი შეთანხმების მიღწევა, რომ ლარსის გამშვები პუნქტის ამოქმედებით მეზობული ქვეყნისათვის სასიკეთოდ გადადგმული ნაბიჯი შენი ხალხისათვისაც გამოსადეგი რომ ყოფილიყო. ნუ თუ ძნელი იყო ასეთი შეთანხმების მიღწევა, რომელიც შენ ხალხსაც წაადგენდა და ცოტათი მაინც ამოასუნთქებდა. ამის პასუხი ერთია. ამ ხელისუფლებას არ აინტერესებს საკუთარი მოქალაქეების ბედი. ის გადაწყვეტილებებს არ იღებს სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ეს მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებისათვის გადადგმული ნაბიჯია, რომელსაც ნებისმიერ ფასად აღწევს. ეს უნდა დამთავრდეს. ხელისუფლების ყველა ნაბიჯი პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების თანხმობით უნდა იგმებოდეს და მათ ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს. ჩვენ ვიქნებით ის ხელისუფლება, რომელიც ამას შეძლებს, კვირდებით. გაუმართლებთ! დღეს ერთი ადამიანი წვეთს ყველაფერს. ჩვენი ქვეყნის ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში და ყველა სოფელში. დღეს ხარებს განაგებენ გუბერნატორები, რომლებიც პირადად სააკაშვილის სურვილებს ემორჩილებიან. მისი ახირებების უსიტყვო შემსრულებლები არიან. ქართული ოცნება დაამკვიდრებს თვითმართველობას. ჩვენი მოქალაქეები თვითონ მიიღებენ გადაწყვეტილებას საკუთარ ქალაქებში, რაიონებსა და სოფლებში. თავად დაგეგმავენ ბიუჯეტს და თავად იქნებიან მისი დამკარგველები. კანონით იქნება განსაზღვრული ცენტრიდან რა თანხა გადაეცემა ადგილობრივ თვითმართველობას. აღარასოდეს იქნება დამოკიდებული ამ თანხის ოდენობა და გადაცემა არ გადაცემის საკითხი რომელივე ჩინოვნიკის ნებასურვილზე. თვითმართველობის სიკეთეს ყველანი იგრძნობ და ძალიან შარა იგრძნობ. ჩვენ ამას მიდებით. ერთპიროვნული მართველობის შედეგია ის მდგომარეობა, რომელშიც ქართული სოფელი ჩავარდა. სოფლის დაკნინებასთან ერთად მოსახლეობის დიდი ნაწილი სიღატაკეში აღმოჩნდა, რადგან მათი უმრავლესობა მიწაზე შრომით ირჩენდა თავს. ქვეყნის სირცხვილია ის, რომ დღევანდელი ქართული სოფელი რეალურად შიმშილობს. მოსახლეობის დიდი ნაწილი ვეღარ ახერხებს საკუთარი თავის შენახვას და ოჯახის სარჩენად უცხოეთშია გადახვეწილი. დუშეთში, ყაზბეგში, თიანეთში, ამაღალმთიან რაიონებში მთლიანად მოშლილია მეცხოველობაცა და მიწათმოქმედებაც. მიწაზე მომუშავე გლეხი მარტოკა ვეღარ უმკლავდება თავის გასაჭირს. საქართველოს მთიანეთის სოფლები, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის კარიბჭის ფუნქციას ასრულებდნენ, დღეს იცლება იმის გამო, რომ აღარ არსებობს სკოლები, ბაღები და ხშირ შემთხვევაში სასოფლო მაღაზიებიც კი. ამ სოფლებში ეკლესია სალოცავებიც კი ინგრევა და კაცი არ არის მიმხედარი. ეს უნდა დასრულდეს. ჩვენ ამოქმედებთ მაღალმთიანი რაიონების შესახებ კანონს, რომელიც რეალურად შეუწყობს ხელს თის სოფლების აღორძინებას და მოსახლეობის დაბრუნებას. სოფელს ეყოლება პატრონი და ეს პატრონი მისი მოსახლეობა იქნება. სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნველობის საგანი გახდება მთიანი რეგიონების მცირე კონტინგენტიანი სკოლები. ყველა სოფელში აღდგება ბაღები და სკოლები და რადგან მათია დამოკიდებული არა მარტო განათლების საკითხი, არამედ მოსახლეობის დამაგრება და ისტორიული კუთხეების დაცლისაგან გადარჩენა, ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. ძლიერი სოფელი არ დაგვავიწყდეს, რომ ძლიერი ქვეყნის სათინდარია და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. გაუმართლებთ!
რამდენადაც კარგად ვიცით რომ ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საწინდარია, სწორედ ამიტომ ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ გეგმის მიხედვით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი, ხელმისაწვდომი და შეხავადიანი სახსრების აღებას და ამით სარგებლობას. მოწესრიგდება მიწის დაკანონების საკითხები და შეიქმნება სათანადო გარანტიები. გლეხებს ხელი შეეწყობათ მოსავლის აღებაში, დაბინავებაში, დასაწყობებაში, ბაზარზე გატანასა და გასაღებაში. შეძლებთ ჩვენი მოსახლეობის გამოკვებას ადგილობრივი წარმოების პროდუქციით. აღარ ვიქნებით დამოკიდებული უცხოეთიდან შემოტანილ პროდუქტებზე. ბაზარში კვლავ დაბრუნდება იაფი და ამავ დროს ხარისხიანი ადგილობრივი ბოსტნეული, ხილი და ხორცი. საბოლოოდ სოფლის განვითარება საქართველოს კეთილდღეობას ჩაუყრის საფუძველს. ჩვენ ხელს შეუწყობთ თვისთვის დამახასიათებელი ქართული ტრადიციული დარგების აღორძინებას, ქსოვას, ქარგვას და ვიზრუნებთ ამ ტრადიციის აღდგენისათვის, შენარჩუნებისა და განვითარებისათვის. მარჯოს, გამარჯოს. მთიანი საქართველოს უნიკალური ბუნება, უნიკალური ეთნოგრაფიული თავისებურებები იმის საშუალებას იძლევა, რომ ამ რეგიონის ტურისტული პოტენციალ სათანადოდ გამოვიყენოთ და განვავითაროთ. სოფლიოში სულ უფრო ცოტა რჩება ასეთი ადგილები. ასეთი წყალი გვაქვს, ასეთი ბალახი, ასეთი მთა. ბუნებამ ჩვენ ასეთი სიმდიდრე გვარგუნა და ჩვენ ამ სიმდიდრეს გამოვიყენებთ. პირდებით. შემოძმებოდა დებო, ჩემო თანამებრძოლებო, დღეს ჩვენს ქვეყანაში უამრავი პრობლემა დაგვიგრძნობა. აღარ დარჩა არცერთი დარგი, არცერთი სფერო სასწრაფოდ გადაჭრას რომ არ მოითხოვდეს. ერთ-ერთი მთავარი საკითხი დღეს საჯარო სამსახურში დასაქმებული ჩვენი მოქალაქეების მდგომარეობაა. ყველამ კარგად ვიცით, როგორი მძიმე პოლიტიკური წრეხის ქვეშ უწევთ მათ მუშაობა. ხელისუფლება მათ მხოლოდ პირადი ერთგულების ნიშნით აფასებს და პოლიტიკური ნიშნით ათავისუფლებს. სულ ახლახანს ხელისუფლების ერთმა აქტიურმა წარმომადგენელმა განაცხადა, რომ თურმე საჯარო სამსახურში დასაქმებულს არ შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული აზრი. ეს განცხადება დემოკრატიული ღირებულებებთან ისე შეუთავსებელია, დემოკრატიული ღირებულების ისეთი იგნორირებაა, რომ ხელისუფლებას მოუწია ამ ფრაზის უარყოფა და თავად ამ სიტყვების ავტორს დემოკრატიული ღირებულებების არცოდნაშიც კი დასდო ბრალი. დიახ, შენი ვრად იცის ხელისუფლებამ, რომ ყოვლად დაუშვებელია საჯარო მოსამსახურის პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლება. თუმცა ამას ყოველ ფეხის ნაბიზზე თავად შადის. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე დღიდან გავათავისუფლებთ საჯარო სამსახურს პოლიტიკური წნეხისაგან. საჯარო მოხელის დასაქმება და გათავისუფლება აღარ იქნება ვინმეს ნებასურულზე დამოკიდებული. მათ მხოლოდ პროფესიონალიზმი და საქმისადმი ერთგულება მოეთხოვება. ხელისუფლებაში ჩვენი მოსვლის შემდეგ შეწყდება პოლიტიკური ანგარიშორება. არ დაიწყება წინა ხელისუფლების მომხრების და სახელისუფლებო სტრუქტურებში ნამსახურები ადამიანების დევნა. მე პირდაპირ და გადაჭრით ვიტყვი, ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ჩვენ ყველანი დიდი იმედით შევყურებდით პოლიციის რეფორმას. ჩვენს თვალწინ პოლიციაში მუშაობა პრესტიჟული და საამაყო გახდა. ქუჩებში ხვდებოდით თავაზიანი ღიმილითა და სიტყვა-პასუხით ერთმანეთზე უკეთეს ახალგაზრდებს, ჩვენს ძმებს, ჩვენს შვილებს. ხომ უნდა მოეხერხებინა ხელისუფლებას, რომ ეს შემართება, ეს იმედი და ამხელა ნდობა გაეცანტვერებინა?
დღეს ჩვენ მივიღეთ სტრუქტურა, რომელიც ხელისუფლების ერთი მცირე ჯგუფის ძალადობას განიცდის და მათი უკანონო ბრძანებების შემსრულებელია. სამწუხაროდ, ჩვენ ყველანი გავხდით იმის მოწმე, რომ ეს სტრუქტურა არაერთხელ განსაკუთრებული სისასტიკით გაუსწორდა საკუთარ თანამოქალაქეებს. მაგრამ მე მჯერა და ვიცი, რომ პოლიციელების აბსოლუტური უმრავლესობა ღირსეული ადამიანია. მათ უკანონობა არ ჩაუდენიათ ბევრ მათგანს, საკუთარი სიცოცხლის ფასად, საკუთარი რისკის ფასად სხვისი სიცოცხლე გადაურჩენია. ისინი საკუთარ სამშობლოსა და საკუთარ ხალხს ემსახურებიან. ამ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ არასაიმედოების გამო პოლიციის 200-მდე თანამშრომელი სამსახურიდან დაითხოვეს. მე პირდები ჩვენს პოლიციელებს, განსაკუთრებით მათ, ვინც პოლიტიკური ნიშნით დაითხოვეს. ჩვენი გამარჯვების შემდეგ ისინი აუცილებლად დაუბრუნდებიან თავიანთ სამსახურს. პოლიციელი საიმედოობა არასოდეს აღარ განისაზღვრება ერთი რომელიმე ჯგუფის ერთგულებით. მათ აღარავინ დაავალებს უკანონო ბრძანებების შესრულებას. პოლიცია კვლავ ქვეყნისა და ხალხის სამსახურში ჩადგება და ამით დაებრუნებს დობასა და პატივისცემას. ამის სიტყვას მე გაძლევ. დღეს პროკურატურაც და სასამართლოც ხელისუფლების რეპრესიული მანქანის ნაწილია. პროკურატურა მართველი ჯგუფის დაკვეთების შემსრულებელია, ხოლო სასამართლო პროკურატურის დანამატად არის ქცეული. ჩვენ გავათავისუფლეთ პოლიტიკური დაკვეთების შესრულებისაგან, პროკურატურასაც და სასამართლოსაც და ამით ქვეყანაში სამართლიანობას დავამკვიდრებთ. ამის პირობას მე გაძლევ. ჩვენ შევხვდით სამართლიან სახელმწიფოს, რომლის თავარი ღირებულება ადამიანი იქნება. არავისთვისა უცხო, რომ დღეს ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილისათვის ჯანმრთელობის დაცვის ელემენტარული პირობები არ არსებობს. ისინი სახელმწიფოსაგან მიტოვებულნი არიან. უამრავი ჩვენი თანამოქალაქე გაღატაკდა და უსახყაროდ დარჩა კუნალობისათვის გატეული კატასტროფული ხარჯების გამო. ასეთი ადამიანების რიცხვი სულ უფრო იზრდება. 21 საუკუნეში ადამიანები უეკლებობისა და უწამლობის გამო იღუპებიან. ჩვენში წამლის ფასი ევროპულს უტოლდება და ხშირად აღემატება კიდეც მას. თუმცა წამლების უმეტესობა სრულიად უხარისხოა და განკურნებისათვის გამოუსადეგარი. ამის გამო ჩვენი მოსახლეობა სასოწარკვეთაშია ჩავარდნილი. ჩვენ გვპირდებით, რომ ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნვა სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტი გახდება. სახელმწიფო აიღებს ვალდებულებას და იზრუნებს საქართველოს თითოეული მოქალაქის ჯანმრთელობაზე. ქართულ ოცნებას უკვე შემუშავებული აქვს ჯანდაცვის კანონპროექტი, რომელშიც ზედმიწევნითაა განსაზღვრული და ასახული ყველაფერი, რასაც ჩვენ წინასაარჩევნოდ პირდებით მოსახლეობას. თუ ხელისუფლება აცხადებს, რომ ყოველ მეორე მოქალაქეს ექნება სამედიცინო დაზღვევა და ჩვენ კარგად ვიცით მათი დაპირების ფასით, ჩვენი დევიზია უფასო ჯანდაცვა ყველას. ჩვენი ქვეყნის უკლებლივ ყველა მაცხოვრებელს ექნება სამედიცინო დაზღვევის უფრო ყოვლისმოსველი პაკეტი, ვიდრე ხელისუფლების მიერ შემოთავაზებულია დღეს დღევანდელ პაკეტს გულისხმობ. და ეს ყველაფერი არის დეტალურად დაანგარიშებული, კარგად გათვლილი და გააზრებული. ჩვენ შევამციდეთ გაუმართლებელ და მაღალ კომუნალურ გადასახადებს. პენსია არანაკლები იქნება, ვიდრე საარსებო მინიმუმია და თავად საარსებო მინიმუმსაც აუცილებლად გადავხედავთ, რომ ეს რეალური გახდეს და რეალობას მიუახლოვდეს. ასეთია ჩვენი განაცხადი და ეს რომ ლიტონის სიტყვები არ არის, ამაში ყველანი დარწმუნდებით, როდესაც ბლოკი ივანიშვილი ქართული ოცნება გამოიმარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში და მოახერხებს. Thank you.
ჩვენს გამარჯვებას გაუმარ ხელს, თავისუფლებას გაუმარ ხელს. ჩვენ ყველა დანაპირებს შევასრულებთ. ამის სიტყვას მე გაძლევთ და ეჭით არავით არ შეგეპაროს. საზოგადოება ღელავს. ხალხი შეშფოთებულია იმ უკანონო მოქმედებების გამო, რომელსაც სააკაშვილი და მისი უსიტყვოდ მორჩილი სტრუქტურები ახორციელებენ პირადად ჩემ და ჩემი გუნდის მიმართ. სააკაშვილს ამ საქმეში ჩართული ხავს ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, მათ შორის სასამართლოც, და აიძულებს მათ უკანონო და საღაც მოკლებული გადაწყვეტილებების მიღებას. სააკაშვილი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხალხი აღშფოთებამ ქუჩაში გამოიყვანოს, მაგრამ ჩვენ ამ არავყვეთ და არავყვებით მას. ჩვენ დაწყებულ ბრძოლას ბოლომდე მიუყვანთ და არჩევნებით გავემარჯვებთ მხოლოდ. ჩვენ არ გადაუხვევთ ამ გზას, კანონიერების გზას, და მთელ მსოფლიოს დავანახებთ, რომ ცივილიზებული ერი ვარ, რომლისთვისაც დემოკრატიული ღირებულებები თავს მოხვეული კი არ არის, არამედ მისი მოთხოვნილება. ხალხო, არ არსებობს წინააღმდეგობა, რომელიც მე შემაჩერებს, ჩვენ შეგვაჩერებს, რადგან ერთად ვართ. ჩვენ ვერავინ გვაჯობებს. არაფერი გამოუვათ. ამის სიტყვას მე გაძლევ. მე სიტყვის გადახვა არ მიყვარს და არ მჩვევია. ჩვენ აუცილებლად მხოლოდ არჩევნებით გავემარჯვებთ. დაშვით მაის ჩვენ თბილისით დავიწყეთ. პროცესებმა შეუქცევადი ხასიათი უკვე მიიღო. შეუძლებელია პროცესების შეჩერება, მით უფრო ამ პროცესების შემობრუნება. ხელისუფლებამ რაც არ უნდა დაგეგმოს, რაც არ უნდა მოიმოქმედოს, ეს ბრძოლა აუცილებლად ბრძოლემდე მივა და ჩვენი გამარჯვებით დასრულდება. ჩვენ ერთად ვიბრძოლებთ და ერთად გომით აუცილებლად მივახცევთ წარმატებას. მე გპირდებით, რომ ამ ბრძოლაში ბოლომდე ვიდგები თქვენს გვერდით. ჩვენ ერთმანეთის გვერდით. ჩვენ ერთმანეთის გვერდით ვიდგებით საბოლოო გამარჯვებამდე. ჩვენს გამარჯვებას გაუმარ! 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 ჩვენ სამ კიდეც გჯერა, რომ გაიმარჯვებთ არჩევნებში. ქართველი ხალხი გაიმარჯვებს. საქართველო გაიმარჯვებს. ჩვენ ერთად შევქმნით უკეთეს მომავალს და ერთად ავისრულებთ ქართულ ოცნებას. ჩვენი ოცნებების ასრულებას გაუმარ! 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 ჩემო საყვარელო ხალხო, მე კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აქ შეკრებისა და მობრძანებისათვის და მინდა რომ წარმოგიდგინოთ ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატები, ცხეთა-მთიანეთის მაჟორიტარი დეპუტატები. ცხეთის მაჟორიტარი დეპუტატი გახლავთ დიმიტრი ხუნდაძე. მე რამდენიმე სიტყვით მინდა დაგიხასიათოთ დიმიტრი ხუნდაძე. ეს გახლავთ შესანიშნავი ექიმი, ლორა ელკურცხვირის ექიმი, თბილისში ძალიან ცნობილი, რამდენიმე კლინიკაში მუშაობს ერთდროულად, მასზე ძალიან დიდი მოთხოვნილებაა, ძალიან ბევრ ოპერაციას აკეთებს. არ დაგიმალავთ და ჩემი ოჯახის ექიმიც ზრანდებოდა და ჩემთვისაც ჭირათ მოუხედავს ჩემს დიდოს, ჩემ საყვარელ მეგობარს. ბატონ დიმიტრის, ძალიან ბევრი პაციენტი დაუყენებია ფეხზე.
ძალიან დიდი ამაგი აქვს და ძალიან ძიმე გადაწყვეტილება მიიღო ისევე როგორც მე მანაც. მანაც გადაწყვეტილება მიიღო იმ პირობით, რომ გადაწყვიტა, რომ აქ უფრო საჭიროა დღეს დგომა. მიუხედავად ამისა, რომ უზომოდ უყვარს თავის პროფესია და უზომოდ კეთილშობილი და მაღალი პროფესიონალი გახლავთ. მიიღო გადაწყვეტილება დადგეს დღეს, დადგეს ჩვენ გვერდით და ეს უფრო საჭიროც ნაცვლად ვიდრე ის რასაც უნდა მაკეთებდა და ეს არის საუკეთესო ეთიკა. დუშეთის მაჟორიტარი დეპუტატი იქნება ირაკლი ტრიპოლსკი. ირაკლი გახლავთ ჩემი დიდი ხნის მეგობარი. ჩვენ სტუდენტობიდან 30-35 წელიწადია მეგობრობთ. ირაკლი გახლავთ კარგი რეჟისორი და ირაკლი გახლავთ ძალიან ცნობილი და საყვარელი ჩვენი მსახიობის შვილი, იაკობ ტრიპოლსკის შვილი. ეს ფიული კაცია ძალიან წესიერი კაცია, ისე როგორც თიელებს შეეფერებათ და თქვენ მე შეგახსენებთ, როდესაც ეს ხელისუფლება და ოპოზიცია პირველ ეტაპზე ვერ შეთანხმდნენ და პირველი არხის დირექტორად ორივე მხრიდან აირჩიეს ირაკლი ტრიპოლსკი. თუ გახსოვთ, იმდენად გირსეული კაცია ეს, რომ ყველასათვის მისაღები იყო. მე ეს ხელისუფლება მახსოვს, გახსენებთ, როდესაც საწყის ეტაპზე, როდესაც მათ კიდევ სახე ქონდა და ჩვენი ნდობა კიდევ გააჩნდათ. ირაკლი დადგა, ორივე მხრიდან არჩეული იყო და იქედანაც ღირსეულად წამოვიდა, როდესაც ნახა, რომ იქ არ დაედგომებოდა და მეატო ეს სამიერა. აი ესეთი კაცია ირაკლი ტრიპოლსკი. ძალიან ძლიერი, ძალიან მართალი კაცი გახდა. ყაზბეგის მაჟორიტარი დეპუტატი გახლავთ მირიან ციკლაური. მე მინდა განსაკუთრებით გავჩერდი ამ კაცზე. მე ეს კაცი ჩემთვის აღმოჩენა იყო, მე ადრე არ ვიცნობდი, ესეც ექიმი გახლავთ პროფესიით. და როდესაც პირველი შეხვედრა მქონდა მასთან, 1 საათი საუბრის შემდეგ არ დაგიმალავთ მე გაოგნებული დავში. ყველა მე ძალიან დიდი პრეტენზიები მაქვს ჩემს თავთან, საკუთარ თავთან და ძალიან დიდი მოთხოვნილებებს უყურებ ყოველთვის ჩემს პიროვნებას და ძალიან მომთხოვნი ვარ. ამ კაცთან საუბრის შემდგომ მე აღმოვაჩინე ის, რაც მომწონდა ჩემში, ეს კაცი 10-ჯერ და 10-ჯერ მაღლა დგას ჩემზე ყოველგვარი მოთხოვნილებით. ეს არის უდიდესი პიროვნება. ძალიან მართალი, ძალიან გულწრფელი. საოცრად დამაყი კაცი, ნამდვილი ისეთ როგორც თიელ ხალხ შეეფერება. და წარმოიდგინეთ, რას მეუბნებოდ 1 საათი საუბრის შემდგომ ძლის დავითახმე, რომ მე კოალიციის სახით არ გამოვარ, კოალიციის სახელით ქართული ოცნების. მე არ მინდა თქვენი გვარით ვისარგებლო, მე ისე მინდა რომ გამემარჯვა ყაზბეგის მაჟორიტარ დეპუტატებში. მე ჩემით მინდა რომ მოვიგო აი ესეთი ამაყი და ვაჟკაცი ეს კაცი და ძლის დავითახმე, რომ მას ჩვენი სახელით აეღო და ისე გამემარჯვნია ამ არჩევნებში. ძალიან ძლიერი და ძალიან წესიერი კაცი. ისეთი როგორც ფიგურებს შეეფერება. და ბოლოს თიანეთის მაჟორიტარული დეპუტატი იქნება ზაქარია ქუცნაშვილი. ძალიან ცნობილი კაცი. ჩვენი გუნდის წევრია დიდი ხანია, პირველი დღიდან მოსვლისა ჩვენ გვერდით დგას. ჩვენ კარგად იცის, რომ თვითონ დაზარალებულია, ამის მამა დაიჭირეს აბსოლუტურად ამას ხალხს. ძალიან ღირსშესანიშნავი მამა, ძალიან კარგი პროფესიონალი და ისი ჩვენი ხელისუფლების სვერბლია, უკანონობის სვერბლია. ზაქარია აუცილებლად თიანეთს მოიგებს და ჩვენი მაჟორიტარული დეპუტატის ეს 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 ჩვენ გორჩი შევხვდებით ერთმანეთს. ჩვენ ყველგან მივას, ყველა სოფელში, ყველა კუთხეში და შემოდგომამდე თელს ქვეყანას ერთ მუშტად შევკრავთ და გპირდებით, რომ აუცილებლად გამიმარჯვეთ შემოდგომაზე ჩვენს არჩევნებში. ჩვენ აუცილებლად გამიმარჯვეთ. ჩვენ გამარჯვებას გამომარჯოს. ჩვენ საქართველოს გაუმარ! ჩვენ სამშობლოს გაუმარ! ჩვენ თავისუფლებას გაუმარ! ჩვენს გამარჯვებას გაუმარ! ეთა დაძგომა რომ შევძლოთ. Yeah.
ცხოვრება აღვაჩნება სასწრება ქართული შემეგუ მომიდი სუსტა ბომას ვასე დიმინი თურამე მისწავლე მისწავლე იმინი საქართველოს მოყვალა ცენტრალური ფრიჩი ძველი ფილმი ასე აფაზე გაძები რეჟისორი კვატუელ სორე ფასაუტეტი ამის ნობლაცეთი გონი ან მეკროსიო სენარი სექსუალი პუბლიკა ტოქსია ყველა ფერი ხარტული ნამბილი ხარტული კატება ხარტული კაცობა ხარტული შემოგვიმოვნეთ ჩვენი არჩევნები გამარჯვებით ქართული ოცნების დასრულება იქნება.